ახალციხეში ჩაგიყვანს და აქითა ცოტა წამოგიყვანს. კი. აი ეს ფერია, ძალიან მაგარია, ეს კიდევ არის აი ეს ფერი. თითქმის ყველანაირი ფერი გვყავს, ხო? ეს არის დღეს საუკეთესო ავტომობილები და მოდი ისა, მერაბი, აი ეს კიდევ ეს 4-4-ზეა და 100% ელექტროა. ეს არის BYD. ეს არის უყურე, ნორა გიბრიდს რო ეძახიან. გიბრიდი როგორ არის? გიბრიდი არის ნახევარი საწვავი, ნახევარი ელექტრო. და ესეც არის საუკეთესო, მაგრამ ესეთი გვყავს, იქ დგას ახლა ვაჩვენებთ მოსახლეობას, ესეთი არის, რომელიც 100% არის ელექტრო. აქ არის კიდევ საუკეთესო Porsche, არის საუკეთესო ავატარი, ეს არის უკვე ბიზნეს კლასის ავტომობილები. აი დღეს ქვეყანაში საუკეთესო ავტომობილები, რომლებიც 600-700 კილომეტრს გადის. წამობრძანდით. დღეს უკვე იქითკენ მიდის საქმე, რომ ელექტრომობილებზე გადავიდეთ. აი უყურე როგორ არის ელექტრომობილებზე უნდა გადავიდეთ. ჩათვალე 2-3 წელიწადში გელაბარკალაიას თუ პრობლემა ძალით პრობლემა არ შეუქმნეს. ძალით პრობლემა თუ არ შეუქმნეს, იმდენ ელექტრომობილს შემოიყვანს, რომ ეს।